Samtredis municipalitetis sopel ეცერში მოსახლეობას უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარდა. Საქველმოქმედო აქციის მიმდინარეობას იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორი გივი ჭიჭინაძე ადგილზე გაეცნო. Აღნიშნული ღონისძიების ორგანიზატორი ქუთაისის დიმიტრი ნაზარიშვილის სახელობის საოჯახო მედიცინისა და საოჯახო მედიცინის რეგიონალური სასწავლო ცენტრი, ხოლო მხარდამჭერი იმერეთის სამხარეო ადმინისტრაცია. Უფასო სამედიცინო გამოკვლევები იმერეთის რეგიონში უკვე ჩაუტარდა საჩხერისა და წყალტუბოს მუნიციპალიტეტების მცხოვრებლებს. Აქცია მომავალშიც გაგრძელდება და მხარის ყველა რაიონს მოიცავს. Პროექტის მიზანს რეგიონში სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომების გაზრდა და მისი ხარისხის გაუმჯობესება წარმოადგენს. დიმიტრი ნაზარიშვილის სახელობის საოჯახო მედიცინის ცენტრი იმერეთის გუბერნიასთან ერთად კიდევ ერთ პროექტს ჯანსაღი იმერეთი ახორციელებს, რომლის ფარგლებში კომპეტენტური მედპერსონალის საჭიროების შემთხვევაში სოფლის ოჯახის ექიმებს ონლაინ კონსულტაციებს გაუწევს. ქუთაისის ნაზარიშვილის სახელობის საოჯახო მედიცინის ცენტრი აგზელებს მორიგ ქველმოქმედებას. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სამტრედიის რაიონის სოფელ ეცერში, სადაც მიმდინარეობს გამოკვლევა ყველა მეტ ადამიანებს, რომლებსაც საჭიროება აქვთ ამისი. მართლაც ხალხი ძალიან მადლიერია, ჩვენ ძალიან მადლიერები ვართ და მე და უსურების კლინიკას განვითარება კიდევ უფრო მეტად. პროფილაქტიკურ გასინჯვებზე ჩამოსული გახლავთ ქუთაისის დიმიტრი ნაზარიშვილის სახელობის საოჯახო მედიცინის რეგიონალური სასწავლო ცენტრი. თითქმის სრული სპექტრია სპეციალისტებისა: ეხოსკოპისტი, ექიმი ეხოსკოპისტი, ოტორინოლარინგოლოგი, ნევროლოგი, კარდიოლოგი, ოჯახის ექიმები, პედიატრი. ასევე გახლავთ ლაბორატორია, სრული სპექტრი კეთდება ანალიზების. და პირველადი ჯანდაცვის ძირითადი პრიორიტეტი გახლავთ ის, რომ ხელმისაწვდომობა, უწყვეტობა და ხარჯთა ეფექტურობა საკმაოდ მნიშვნელოვანი გახლავთ და ასევე ჩართული გახლავთ ტელემედიცინის პროექტში, რომელსაც ჰქვია ჯანსაღი იმერეთი. არ ველოდებოდით ამ უფასოდ უფასოდ იქვე მივდივართ და ასეთი ყურადღებით და ასეთი დიდი მადლობელი მომსახურებისათვის.